ვალერი არქანიას სახელობის არტ გალერეაში აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის სამინისტროს ინიციატივით აფხაზეთის დღესადმი მიძღვნილი ახალგაზრდული კონფერენცია გაიმართა. კონფერენციის შემაჯამებელი ეტაპი იყო იმ სალექციო კურსის, რომელიც წელს თბილისის ხუთ საჯარო სკოლაში ქვეპროგრამა „გავიხმაოთ ცოდნა აფხაზეთის ისტორიის შესახებ“ ფარგლებში განხორციელდა. ორგანიზატორების განმარტებით პროექტი მოსწავლეებში აფხაზეთის ისტორიისა და კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების პოპულარიზაციას და მათ შესახებ ცოდნის გაღმავებას გულისხმობს და უკვე სამი წელია წარმატებით ტარდება. არსებობის მანძილზე პროექტმა თბილისის 15 საჯარო სკოლა მოიცვა და მთლიანობაში სალექციო კურსი 500-მდე ახალგაზრდამ გაიარა. სალექციო კურსის დასასრულს ტრადიციულად იმართება ახალგაზრდული კონფერენცია პროგრამაში ჩართული მოსწავლეების მონაწილეობით. მიმდინარე წელსაც ტრადიციულად 5 სკოლა მოიცვა პროექტმა, დაახლოებით 150-მდე მოსწავლემ გაიარა. ანუ პროექტის შინაარსი მდგომარეობის შემდეგში მოწვეული პროფესორ-მასწავლებლები უძველესი დროიდან დღემდე განიხილავენ მოსწავლეებთან ერთად აფხაზეთის ისტორიისა და კულტურულ მემკვიდრეობასთან დაკავშირებულ პრობლემებს. წინა წლების გამოცდილებამ გვიჩვენა, რომ პროექტს ძალიან დიდი გამოხმაურება მოჰყვა. დღეს წარმოდგენილი იყო კონფერენციაზე 18 მონაწილე. გამოთქვეს სურვილი მომზადებინათ მოხსენებები ახალგაზრდული კონფერენციისთვის, რომელიც ტარდება აფხაზეთის დღეებისადმი კვირეულის ფარგლებში სახელწოდებით „ჩემი აფხაზეთი“. ჩვენი მიზანია სწორედ ამ საკითხის წარმოჩენა, მეტი ინფორმაციის მიწოდება არა ადგილობრივი სკოლების მოსწავლეებისა და ჩვენ ფიქრობთ მომავალში უკვე პროექტმა მიიღოს რეგიონალური სახე. კონფერენციის მონაწილეებს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე ჯემალ გამახარია მიესალმა, რომელმაც პროექტის მნიშვნელობასა და მისი გაფართოების აუცილებლობაზე ისაუბრა. ჩვენ ერთ-ერთი ამოცანა გახლავთ ის, რომ განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობა, აი დღეს ვინც არიან სკოლის მოსწავლეები, სტუდენტები, კარგად იცოდნენ ამ ადამიანებმა აფხაზეთის ისტორია, რომ ისინი ღრმად იყვნენ დარწმუნებულები იმაში, რომ ეს არის ძირძველი ქართული მიწა, რომლის დათმობა არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. აფხაზეთის მთავრობამ, კონკრეტულად განათლებისა და კულტურის სამინისტრომ იზრუნეს იმისათვის, თბილისის საჯარო სკოლებში წაეკითხათ აფხაზეთის ისტორიის კურსი. ეს ისტორია საქართველოს ისტორიის სახელმძღვანელოებში არ არის სათანადოდ გაშუქებული. ამიტომ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება ჩვენი მთავრობისა, რომელსაც ვახორციელებთ ჩვენი უნივერსიტეტის პროფესორ მასწავლებლების დახმარებით. და დღევანდელი კონფერენცია მიუთითებს იმაზე, რამდენად მნიშვნელოვანია ასეთი ღონისძიება და შესანიშნავი მოხსენებები იყო წარმოდგენილი, რაც იმაზე მიუთითებს, რომ მათ არამხოლოდ მოისმინეს სალექციო კურსი, არამედ დამატებით ლიტერატურასაც გაეცნენ. მე მადლობას მოახსენებ აფხაზეთის განათლების სამინისტროს, რომელიც აი ამ იდეის ინიციატორები, განმახორციელებლები არიან. მადლობას მოახსენებ, რომ ჩვენ ჩაქრთეს და მონაწილეობთ ამ პროცესში და შესაბამისად ყველას გვაქვს ჩვენი პერიოდიდან გამომდინარე გარკვეული თემატიკა, რაზეც საუბრობ. ჩემი ძირითად თემატიკა ამ სამი წლის განმავლობაში არის აფხაზეთი და სამურზაყანო მე-19 საუკუნეებში, მაგრამ თემატიკა ისეთი, აფხაზეთის პრობლემა ისეთი, რომ ბავშვები თვითონ არ გვაძლევენ მარტო, აი ესე ვთქვათ, კარგი გაგებით არ გვაძლევენ საშუალებას მარტო ამ თემატიკაზე ვისაუბროთ და აი ერთი საათის განმავლობაში ვცდილობთ ძალიან ბევრი საკითხი მოვიცვათ. ბევრი საკითხი არის კიდევ ერთხელ გასაშუქებელი. სულულს გამოთქვა, რომ საქართველოს განათლების სამინისტრომ ეს პროექტი სავალდებულო გახადოს. სავალდებულო გახადოს არა მარტო თბილისში, არამედ საქართველოს სხვა რეგიონებშიც. არტ გალერეაში გამართულ კონფერენციაზე მოსწავლეებმა წარმოადგენეს საინტერესო და მრავალფეროვანი თემები აფხაზეთის ისტორიის საკითხებზე, ქართულ-აფხაზურ ურთიერთობებზე, აფხაზეთის ტრადიციებზე, აფხაზეთის კულტურულ მემკვიდრეობაზე, აფხაზეთის ომსა და ოკუპაციაზე. ლექციათა კურსი ტარდებოდა თემაზე „გვახსოვდეს აფხაზეთი“. უამრავი ინფორმაცია მიიღეს ამ თემასთან დაკავშირებით და ვფიქრობ, რომ ჩვენი მოსწავლეების ცნობიერებაში არასდროს წაიშლება აფხაზეთი. მათ მოისმინეს ძალიან საინტერესო ადამიანებისგან, პროფესორ მასწავლებლებისგან არაერთ თემაზე, აფხაზეთის თემაზე ლექციები, თვითონაც ჩართულები იყვნენ და დღეს უკვე აი აქ სამინისტროს შენობაში წარადგინეს საინტერესო თემები. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ამ სამინისტროს აი ამ საინტერესო პროექტში მონაწილეობისათვის. ჩვენი სკოლა წელს ჩაერთო პირველად ამ პროექტში და ნამდვილად ძალიან საინტერესო მასმენი იყო ეს ლექციები და ძალიან დამეხმარა თუნდაც ამ პრეზენტაციის გაკეთებაში ეს ყველაფერი. მე თვითონაც დედაჩემი წარმოშობით არის აფხაზეთიდან და ხშირად მსმენია იქ
თაური ამბები თუ როგორი სიტუაცია იყო, როგორი ურთიერთობა იყო აფხაზ და ქართულ ხალხს შორის, რომ არ ყოფილიყო რუსეთი ჩართული ისე როგორც მესამე ძალა, დღეს ჩვენ შორის ურთიერთობა რა თქმა უნდა ძალიან კარგად იქნებოდა. დღეს ჩვენ გვქონდა პრეზენტაცია აფხაზეთზე. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს თემა და ყველა ქართველისთვის ეს არის დიდი ტკივილი. ჩვენ დღეს გავაღვიძეთ აფხაზეთი ჩვენს წარმოსახვაში. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი პრეზენტაცია. ამით ჩვენ მივიღეთ ძალიან დიდი ინფორმაცია აფხაზეთზე, შეგვექნა წარმოდგენა მის კულტურაზე, დღევანდელ რეალობაზე და ასე შემდეგ. მე ჩართული ვარ ერთი წელია ამ ღონისძიებაში. ჩვენ დავწერეთ თემები, წარვადგინეთ დღეს. მე მჯერა რომ დავბრუნდებით აფხაზეთში. აღნიშნა რომ კონფერენციის მონაწილე მოსწავლეები დევნილ ბავშვებთან და ოკუპირებული გალის რაიონის მოსწავლეებთან ერთად მონაწილეობას მიიღებენ სამინისტროს პროგრამით დაგეგმილ საზაფხულო საველე ბანაკში. წლეულს ბანაკის მოწყობა 90 მოზარდისთვის ორ ეტაპადაა დაგეგმილი. კონფერენციის მონაწილე მოსწავლეებსა და პედაგოგებს სამინისტრომ წიგნები და სერტიფიკატები გადასცა.